oauth-ს ერთი გამოსახულება. 2r - 3.1 მეოთხედი მოდულში ნაკლებია 2.1 მეორეთზე. უნდა მოხსნათ, ანუ გავიდოთ თუ რას უდრის r. r-ის საპონევლოთ მოდი მივხედოთ მოდულს ცოტა. მიმოიხილოთ, რა ხდება? თუ კი ვიტყვით, რომ x-ის მოდული ნაკლებია 2.1 მეორეთზე, ეს ნიშნავს, რომ მანძილი x-დან 0-ამდე არის ნაკლები 2.1 მეორეთზე. ეს ნიშნავს, რომ x-ი უნდა იყოს 2.1 მეორეთზე ნაკლები. იქຊ უნდა იყოს ან 2.12 მეორეზე ნაკლები და უნდა იყოს მეტი მინუს 2.12 მეორეზე. უბრალოდ დაფიქსირეთ ერთი წამით, მე რომ დავხაზო ეგ წრפה მაგალითად რიცხვითი ღერძი და ნული აღნიშნო, მაშინ ეს იქნება ნულის ნულიდან დაშორებული 2.12 მეორეზე და ესეც იქნება 2.12 მეორეზე დაშორებული, ოღონდ სხვადასხვა მხარეს, ხო? ესე იგი, ორივე არის თანაბარი მაძილ დაშორებული. ორი მათგანის მოდული არის ტოლი 2.1 მეტრად. თუმცა რომ ვიポー ის რიცხვები რომლებსაც ნაკლები არის ამ მოდულზე, ხო? მაშინ ეს რიცხვები მოთავსებული უნდა იყონ ამათ შორის, არა? იმიტომ რომ მათე მოდული ანუ ნულიდან დაშორება, ნაკლები უნდა იყოს ამ რიცხვების ნულიდან დაშორებაზე და სწორედ ამას გვგულება ეს ჩანაწერი. x უნდა იყოს -2.1 მეტრსა და 2.1 მეტრს შორის. ეს არის ამ ჩანაწერის შინაარსი. ოდური მსგავსი სხვა გარდატყფილი იყო თქვათ რომ ყოფილიყო x-ის მოდული რომელიც მეტი არის ამათზე მაშინ ექნებოდა ამ წერტილებს გარეთ პირკით მაგრამ ჩვენ ხსნით შემთხვევას როცა ეს არის წერტილებს შიგნით რადგან x-ის ნაკლები არის ამ რიცხვების უბრალოდ 2.1 მეორეს მოდულზე კარგი თვითონ x არის აი ეს გამოსახულება ხომ და მანძილი აქ აი რაღაც და ნაკლები უნდა იყოს 0-მდე 2.1 მეორეთზე ესე იგი 2r - 3.1 მეოთხედი არის ნაკლები 2.1 მეორეთზე ორთელ ერთ მეოთხედზე და ამასთან ერთად 2r - 3.1/4 მეტი უნდა იყოს - 2/4. მე მგონი ზუსტად იგივე ლოგიკა, ანუ მე მგონი აღხვება, რომ ზუსტად იგივე ლოგიკაა, რა სასაიმ x-ის შემთხვევაში, რაც აღნიშნე. და ახლა მოდი გავუკეთოთ და გავაკეთოთ ეს მაგალითი. აი ეს ID-ზე არის x ფაქტორი პრიват თუ დაგვიწერდებით და უნდა იყოს უარყოფით 2/1 მეოთხედზე მეტი და 2/1 მეოთხედზე ნაკლები. ანუ მათ შორის უნდა იყოს მოთავსა ყველაფერს ჩავწერეთ და მოდი ახლა თითोली უწოლობა ამოხსნათ. პირველი, პირველი გამოვა ესეთი რაღაც, 2.3.1 მეოთხედი მოდი ჯერ გავერტმნიშვნელოთ ეს ყველაფერი. შერეული ძიცხობით ან არ არის ლამაზი. უფრო მარტივი სამმანიპულაციო არის, როცა ყველაფერი არის არაწესიერი სახით ჩაწერილი, არაწესიერი ცოტა-ცოტა დღეს, მაგრამ არაწესიერი წელოდები უფრო მარტივი სამმანიპულაციოა. კიდე რადმე სამანიპულაციოა. სამჯერ ერთ მეოთხედი არის 13 13 მეოთხედი, ანუ 3 4 გამავიტანეთ რიცხവിൽში, მიუმატეთ 1-ს და ეს ნაკლები არის 5 მეორადზე, ანუ 2-თად 1 მეორადზე. და ახლა მეორემ ხარსას დავწეროთoverline-ით. გადავწეროთ არა წესის ახით 2r - 13 მეოთხედი მეტი უნდა იყოს -5 მეორადზე. კარგი, ეს ყველაფერი გავაკეთეთ, ახლა მოდი ამохსნა თუ ტოლობ. ძალიან წილოდებს თავიდან მოსახსნელობაც ყველაზე მარტივი გზა არის რომ гаנטოლებს ორივე მხარეს გავომრავლოთ. ეხლა ამ შემთხვევაში უბრალოდ 4-ით. გავომრავლოთ 4-ით, მაშინ მნიშვნელობები მოკshrდება. ექნება ორივე მხარეს 4 ჯერ ეს გამოსახულების მნიშვნელობა და ნახოთ რას მივიღებთ. 4 ჯერ 2 არის 8, 4 ჯერ, ნუ მნიშვნელში 4-ი და უბრალოდ შეიკვეცება და -13 დაგკრება და მარჯვენა მხარეს 4 უნდა შეიკვეცოს 8-თან. ნახეთ, ეხლა ნაკლებობა არის შეულებრივია სწორად უბრალოდ ნაკლებობას, ნაკლები არის რაზე. атზე ხო? იმიტომ რომ 5 მეორედი გამრავლებული 4-ზე. Onda იყოს 10 ისტოლი. 2 და 4 შეიკვეცება და 2 ჯ 5 10. კარგი, მივიღეთ რომ 8 ერი - 13 ნაკლები 10-ზე. ახლა შეგვიძლია ორივე მხარეს 13 დაუმატოთ, რომ მოვიშოროთ 13 აქედან. მაშინ გამოგვივა შემდეგნაირად გამოსახულება. მარცხენა მხარეს გვექნება 8 ერი, 13-ები აღარ გვაქვს და ეს მარჯვენა მხარეს იქნება 23. ესე იგი 8 ერი ნაკლები 23-ზე. და ორივე მხარეს გავყვეთ ახლა 8-ზე. მაშინ ორივე მხარეს თუ 2 3 მხარეს თუ გავყვეთ 8-ზე, მარცხნივი დაკუმშება რომ ერი არაცო ნაკლებობას ამ გვაქვს საკმე, რადგან დაdeviceId რიცხვსაც ყოფთ, არიცულებ ნიშანი და მნიშვნელობა. ერი ნაკલેبي არის 23 მერვეზე. შეგვიძლია ეს დავწეროთ ასე, შეგვიძლია შერეული რიცხვით დავწეროთ, ის იქნება 2.7 მერვეტი. 2.7 მერვეტი. კარგი, ეს არის ერთერთი პიროობა, მაგრამ ჩვენ გვაქვს მეორე პიროობაც. მეორე პიროობა არის აი ზემოთ მოცემული. და ეხლა მოდი როგორ ამохსნათ ეს ამაზე მივშელოთ. მეორე პიროობა ამბობს რომ 2 ერი - 13 მეოთხედი მეტი უნდა იყოს -5 მერვეზე. ესაც გავამრავლოთ მოდი 4-ზე, მოხერხებული იქნება ძალიან. აა, ამჯერადაც მოდი ვამრავლოთ ესე იგი 4-ზე, 2 ერი გამრავლებული 4-ზე 8 ერი - 13 მეტი უნდა იყოს -10-ზე, იმიტომ რომ 5 მეორე გამრავლდება ესე 4-ზე, უბრალოდ -ნიშნითა. ახლა მოდი განტოლების 2-ე მხარეს დავუმატოთ 13, რა იქნება რა? მარცხენა მხარეს უბრალოდ უბრალოდ 8 ერი დაგრჩება, იმიტომ რომ ნუ 13-ები წავა, ეგ გვინდა ზუსტად. 8 ერი დაგრჩება მარცხენა მხარეს, მარჯვენა მხარეს დაგრჩᱚ რა. 13 და -10 რას ყვაძლევს? ეს იქნება უბრალოდ 3 ისტორია. თეგი მარჯვენა მხარეს დაგვრჩა 3, ახლა ორივე მხარეს გავყვოთ როაზე და მივიღებთ რომ ერი მეტი ყოფილა 3 მერვეზე. ესე იგი ორი პიროვა არის და ორივე დავადგინეთ, ერი უნდა იყოს 2.7 მერვეზე ნაკლები და 3 მერვეზე მეტი. ეს შეგვიძლია სხვანაირადაც ჩავწეროთ. ესე იგი ერი მეტი უნდა იყოს 3 მერვეზე, 3 მერვეზე მეტი უნდა იყოს. შევდავ წეროთ ასეთ სახით, ერთ ერთიანად გამოვსახოთ ეს ინფორმაცია და ნაკლები უნდა იყოს 2.7 მერვეზე. То есть, их мы выгляли ричквиц црфезецы ставигоц. Моды авигоц ричквити гэрдзи, ричквиц црфе, როგორც იქნება, все узодეთ. 0-ан моნიშнот, 0-ан моნიშнот, гадавтვალოთ 3 набиджи. Да дахловит манц, იქნება 2.7 меруды, ძალიან ახალ 3-тан. Амазе наклейкунда იყოს чуენი амоняхсни, да ихла моды, ну, амаз убрал, шевтанхвтет, რომ არის 2.7 меруды, ძალიან დიდი სიზუსტე არის საჭირო, და ихла 3 меруდი ავიღოთ მეორე згорат. сам меродис ნახოთ და ახლავითაც არ იქნება და მათ შორის უნდა იყოს ჩვენი ამონახსნების სიმროლე. და მოდი შევამოწმოთ. მოდი შევამოწმოთ დახაზულიდან გამომდინარე. 1 უნდა იყოს სწორი პასუხი მაგალითად. და მოდი შევამოწმოთ ეგ. 2 * 1 - 3.14. 2 * 1 - 3.14 ristolia. ეს არის 2 - 3.14. ნახოთ ეხლა ეს რა არის? 2 - 3.14. сам 1.4 - 2 არის 1.14, ამიტომ ეს იქნება უბრალოდ მინუს ნიშნით, მაგრამ რადგან მაინც მოდულს ვიღებთ, საბოლოოდ გამოგვივა 1.14. და 1.14 მართლაც ნაკლები არის 2.12-ზე. მოდი, სხვა რიცხვს ჩვცადოთ, მაგალითად, ჩვცადოთ 0. 0-ს წესით არასწორი პასუხი უნდა იყოს, და მოდი ناخد გამოვა თუ არა, რა მოხდება თუ ჩავსვამთ 0-ს. ვიღებთ, რომ 2 * 0 - 3.14-ი გვაქვს. ეს იქნება 3.14-ის ტოლი. 3.4-ის მეოთხედის მოდულს ავიღებთ, ანუ დავიტოვოთ 3.1 მეოთხედის ტოლი, რაც ნაკლები არ არის 2.1 მეორეზე. ესე იგი, ნამდვილად გავაკეთეთ და სწორად მუშაობს. მოდი 3-ის თვის რაც შევამოძმოთ, 2 * 3 არის 6, 6 - 3.1 და 1 მეოთხედი არის 2.3 მეოთხედი და მისი მოდული იქნება, ანუ შევძელი 2.3 მეოთხედი და ესეც არ არის ნაკლები 2.1 მეორეზე. ესე იგი, ჩვენი პასუხები ნამდვილად სწორი უნდა იყოს ამ მაგალითების მიხედვით.